ფოთის ჰოსპიტალში საეჭვო სიმპტომებით მოთავსებულ 58 წლის მამაკაცს COVID-19 არ დაუდგინდა. ფოთის ჰოსპიტალის დირექტორის თია მიგინეიშვილის განცხადებით, ჰოსპიტალში საეჭვო სიმპტომებით ორი ახალი პაციენტია მოთავსებული. მათ ცხელება და სხვა რესპირატორული სიმპტომები აღინიშნებათ. ისინი 18 წლის ქალი და 62 წლის მამაკაცია, რომლებიც ბოქსირებულ პალატებში არიან მოთავსებულები და ყველა საჭირო სამედიცინო დახმარება უტარდებათ. მათი ანალიზის კვლევა ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოში მოხდება. ანაკლია განმუხური საკარანტინო სივრცეში ამ დროისთვის 101 პირი იმყოფება, თვითიზოლაციაში კი 9. გუშინ ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოს ლაბორატორიაში 17 ნიმუში გამოიკვლიეს, ყველა პასუხი უარყოფითია.